papirozete va bot daulevi arqis botlebi nerviulobs da rogor moqda botshi aritsis da ai es gamokhatero tavi unda dagtios lotobas mara rosa uke tsushi tsush gamjinaria tqoboba emesi lotobash ai es ale shilo chemi ეკლესია გამოგონილია. ეს როგორი გამოგონება ახლა ეკლესია გამოგონილია დიდი ხანია რა ვიცი. რაც არსებობს ეს ეკლესია, მაგრამ გამოგონება რა შემდგომარეობს? სამი სარკმე ნიშნავს სამებას. ოთხჯერ სამი 12 მოციქულს. ზემოდან ახურია სახურავი მახვილ კუთხა. ოთხივე გვერდზე ვაზი ჯვარია დამონტაჟებული. ესეც იმას ნიშნავს, რომ წმინდა ნინო საქართველოს 4 ჯვარსაც წერავს. ზემოდან სფერო ანთია. ჯვარია დამონტაჟებული სფეროზე და ეს ჯვარიც ორივე ხარეს აშუქებს, როგორც პროჟექტორი. სახურავსა და გუმბათს შორის არის гречо каршемо акамак мотавсебули ფერადფერადი ლინზები ამ ლინზების დანიშნული ბარი ღამერო აინთება შუქი და ასხივებს ზებოდან და თეთრ გუმბათზე გამოჩნდება ცისარტყელა ხოსორია რომ ფერადფერო იქნება და ცისარტყელა გამოჩნდება ზებოდან რომ დამხედავ ჯვარია ეხლა რუსია გამოგონება რომ აი კუჩის ბალკონი ეკლესია გენახნიათ აი კუჩის ბალკონი ძველებურად იწოდნენ როცა დღესასწაული არ მიცვალებული რამე ხატ გამოკიდავდნენ იმისი ვისი დღესასწაულიც არის და აქ ილია მართალის სახელი დავარქვიამ ეკლესიას მინდა რომ დამეხმარონ მაგრამ არავინ არ ფიქრობს რომ აი